ბაზარი ორბელიანზე სააღდგომო საქველმოქმედო აქტივობებს მართავს. ხანდაზმულთა პანსიონატ ბარბარეს წევრებმა ერთი დღე გასტრო სკოლა ბაზარში გაატარეს. გასტრო სკოლამ ხანდაზმულებს პასკების გამოცხობისა და კვერცხების დეკორირების მასტერკლასით უმასპინძლა. სააღდგომო დღეებში გადაწყვიტეთ დავხმარებოდით ხანდაზმულ ადამიანებს, გავმართეთ სააღდგომო ბაზარი, მოუწოდებთ ჩვენს ლოიალურ მომხმარებლებს, ვიზიტორებს შემოგვიერთდნენ ამ აქციის ფარგლებში. გაყიდულ პასკებს გადავცემთ მარტოხელა მოხუცებს, ასევე მოხუცთა თავშესაფრიდან ამ დღეებში ჩვენ მოვყავს ადამიანები გასტრო სკოლაში, სადაც ჩავატარებთ კვერცხის მოხატვის მასტერკლასს და ასევე გამოვაცხოვინებთ მათ პასკებს. ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიებები ტარდება ასეთ დროს. Да, ეს არის დიდი ხალისი, როცა ვაცხოვთ პასკებს. ვღებავთ წითელ კვერცხს. Да უამბავ კიდევ საინტერესო ახალახალი შემოთავაზებები, რაც ერთმანეთისაგან გადაეცემათ ახლობლებს. მომდევნო დღეებში ბაზარი ორბელიანზე ხანდაზმულებისთვის სხვა სახის აქტივობებსაც გეგმავს. ჩვენი მთავარი მიზანი იყო, რომ არამხოლოდ ბაზარი ორბელიანს გაეკეთებინა ეს აქტივობები, არამედ ის ადამიანები, რომლებსაც სურდათ, რომ დახმარებოდნენ ხანდაზმულებს ჩაგვერთო ამ საქმეში და ყოფილიყავით ერთ-ერთი ორგანიზატორები მოკლედ ამ კარგი საქმის. გვაქვს რამდენიმე აქტივობა. ერთი, რაც არის, რომ 2-დან 18 აპრილის ჩათვლით სააღდგომო ბაზარია, სადაც არის ყველა პასკის მწარმოებელი. საქველმოქმედო აქცია 2 აპრილიდან 18 აპრილამდე გრძელდება. პასკის მყიდველებს აქვთ საშუალება პასკა ხანდაზმულებსაც უყიდონ და სპეციალურად გამოყოფილ ადგილზე დაუტოვონ. დღეს ჩვენ ვატარებთ სააღდგომო საქველმოქმედო აქციას ხანდაზმულთა დასახმარებლად, მათ გადაეცემათ ნაყიდი პასკები. ერთად გავაკეთოთ სიკეთე, რადგან სიკეთე გადამდებია. ინტერესი, როგორც ხედავთ, უდიდესია და ძალიან მიხარია, რომ ვარ ამ ყოველფრის მონაწილე. იმედი მაქვს, უფრო ხშირად ჩატარდება მსგავსი საქველმოქმედო აქციები ჩვენთან. ბაზარი ორბელიანზე 500 კვერცხ საჩეღებავს, ხოლო შეგროვილ პასკებსა და კვერცხებს კომპანია ბოლტთან ერთად ხანში შესულ ადამიანებს დაურიგებს.